სალამი ყველას, ეთერშია ჯეოსტალკი, ჩვენ ახლა ვიმყოფებით შოუში და მივდივართ დავათვალიეროთ სტალინის აგარაკი. არის ძველებური ხის შენობა, რომელიც არც თუ ისე კარგად არის შენახული და ვფიქრობ ეს იქნება ალბათ ბოლო სტალკი ალბათ ამ შენობაში, იმიტომ რომ თუ არ გაუკეთეს რაიმე რესტავრაცია, ვფიქრობ ერთ-ორ წელიწადში საერთოდ დაინგრევა. ამ სახლს საზოგადოება ხშირად სტალინის სახელს აკავშირებს. არსებობს არაერთი ვერსია, თითქოს ის სტალინისთვის ააშენეს, მაგრამ მას იქ ფეხი არ დაუდგამს. შოვისკენ მიმავალ სტალინს სწორედ ამ არაჩვეულებრივი არქიტექტურის მქონე სახლში უნდა დაესვენებინა, თუმცა უწერაში ავად გახდა და გზა აღარ გაუგრძელებია. სახლი გერმანელი არქიტექტორების მიერ არის აგებული და გამოირჩეოდა როგორც ყველაზე კარგი დასასვენებელი სახლი. ფოტო, რომელზეც შოვში მდებარე უნიკალური ნაგებობა ასახული, სოციალურ ქსელში ხშირად ვრცელდება მინაწერით, რომ თითქოს იქ სტალინი ისვენებდა, თუმცა საინტერესო ის არის, რომ სტალინი აქ არასდროს ყოფილა. ვუახლოვდებით ახლა სტალინის აგარაკს. არის ეგეთი ხის შენობა, ორსართულიანი, და მოდით შევიდეთ შიგნით და დავათვალიეროთ თუ რა ხდება მან. მოკლედ ესე გამოიყურება სტალინის აგარაკის შიდა ეზო. ქვევით ვერც მიხვალ, ალბათ თავის დროზე აქ იყო რამე უფრო ლამაზი. აქ ეზოში ისვენებს ხალხი, ყველა დადის, ათვალიერებს. ნუ წინიდან აი ესე გამოიყურება აი ესეთი ლამაზი ძველებური შენობა, ნაგებობა. აქ არის ერთი სართული ესეთი სარდაფის ტიპის, ორი სართული ხის და არის ხვენი და ზემოთ არის ეგეთი პატარა გადმოსახედი. მოდით შევიდეთ ახლა შიგნით და დავათვალიეროთ თუ რა ხდება მან. ესეთი იატაკი არის უკვე. ძალიან ფრთხილად უნდა იაროთ. ესეც შიგნეულობა. ისეთი შეგრძნება არის, რომ შეშაზე დაშალეს მთლიანად ეს შენობა. აქ რა შპალერივით არის შენახული კედელზე. ეს რაღაცა ლიფტის შახტას გავს, არ ვიცი რამდენად მაგისთვის იყო, ან შეიძლება უბრალოდ გამამაგრებელი კონსტრუქცია. ცარიელი ოთახი. ესე კაი სიგრილე კი არის შიგნით. ამ ოთახში აშკარად ეტყობა, რომ ვიღაცას ეძინა. ისე არ ვიცი, წყალი ამ შენობაში თუ არ ჩადის, არც თუ ისეთი ცუდი საკემპინგი ადგილია. აქედან გამოდიხართ ესე აივანზე, რომელსაც არ აქვს იატაკი. და მოდით გადავინაცვლოთ ახლა მეორე სართულზე და დავათვალიეროთ თუ რა ხდება მან. ძველებური ესეთი ხის კიბე. ძალიან ცუდია, რომ ამ შენობას არანაირი კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი არ აქვს და ესე ინგრევა. ეხა სტალინი არც მემეხატება გულზე დიდად, მაგრამ შენობა მართლაც ლამაზია და შეიძლებოდა ამ შენობის ასე თუ ისე შენახვა. აი აქ ესე კარისგან არის გაკეთებული ხიდი. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ არ ჩავარდები. ესეც აივანი, საიდანაც იშლებოდა ძალიან მაგარი ხედი შოვის ხეობაზე. აი აქაც არის სრული სიცარიელე. არის კიდევ ერთი კიბე, რომელიც ადის ზემოთ.
Ha modit ekhla kide mesame sartulze gadavinatslo tskhvenshi. Nu legendis tanakhmat Stalini amagaragze iqo kholod ertkhel. Ar vitsi, qol shentkhvashi adgilobrivebi ese izakhian da ar maqs sashvaleba gadavamozmo es informatsia. Ese tskhveni tskhvenshi საკმაოდ მაღალი ჭერი არის და ვფიქრობ აქაც იყო რამე ოთახები. ერთ-ერთი ოთახი მე მაინტერესებს, რომელიც გამოდის იქ კოშკში. საშუალო სახურავი არის ძალიან მაგრად შენახული. და ვფიქრობ ეს არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ პირობა იმის, რომ ეს შენობა დღემდე დგას. მე ესეც ხის პატარა კოშკი, აქაც აივანი იყო. ახეთ რა მაგარი ხედია აქედან შოვის ხეობაზე. აი აქ ქვემოთ არის გაკეთებული უკვე სტადიონი, რაღაც ტურისტული ინფრასტრუქტურა. ნუ ვითარდება ნელა-ნელა კურორტი. ამ კიბითაც შეიძლება ჩასვლა. ეკენდან ჩანს კიდე რაღაცა დანგრეული შენობა, ალბათ იყო რამე საქვაბე ან რამე მსგავსი დამხმარე შენობა. ესეც სტალინის აგარაკის შიდა ეზო. მოკლედ ახლა მე გადავიღებ რამდენიმე სურათს იქამდე გემშვიდობებით. გამოიწერეთ ჩემი YouTube არქი, დასვით ლაიკები, გააზიარეთ ეს ვიდეო. მომავალ შეხვედრამდე.